რაღაცნაირი იარაღია რა, კარაბინია თუ რაღაცა ძალიან რთული გასარკვევია. კაი. დანარჩენი. აი ეგ ახლა მცველი, რაც მოუხერხებელია, ანუ ამ თითით უნდა ამუშაოთ რა, რომ დააყენოთ და მოხსნათ. ან ეს. კიდე ერთხელ ვიტყვი რა, თვითონ კელტეკები არის ძალიან უცნაურად მოწყობილი იარაღები. 9-19 ვაზნა მიდის, აი ესეთი ლუგერი, ჩვეულებრივი, კლასიკური. მე ახლა ამ ვაზნებს გადმოყვრი. 15 ვაზნა მიდის, აი მაშინ, თუმცა ჭიდი შეგიძლიათ სხვადასხვანაირი ეშინოთ, 30-იანი ან ასე შემდეგ, რომელიც ძალიან ჩამოწერილი იქნება. ტყვიები აი ესეთი მიდის, ჩვეულებრივი. ვაზნებზე ახლა აღარ შევჩერდები, მოდი ჯერ ტყვიების გარეშე ჩავდებ. როგორც პისტოლეტი ეგრე იტენება აი აქედან, ჩაკეტავთ და აჰა.